მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დღეს მე ვარ შუა ღამეს გამოსული გარეთ. ტრიალა მინდორში, აქ დავინახე ტყე, წავალ ეხლა, მოვჯეხავ ხეს, ავიშენებ სახლს და ბედნიერად ვიცხოვრებ. ეს არის ჩემი მიზანი მთლიანი ცხოვრების. მეგობრებო, ამ ტყეში ვარ პირველად და როგორც ხედავთ, ციცინათელებს ვხედავ და იმედია ეს არ მებჩვენება, იმიტომ რომ ჩემ მთელი ცხოვრების მანძილზე პირველად დავინახე. ეს რა არის? ეს რა არის? თავი მკივა. ეს რა იყო? ეს რა იყო? კი, მაგრამ ამ შენობას შევხედე თუ არა, ეგრევე რაღაც მიმიჩვენა. ეს რა გასაღებები? მინდა ამ შენობის გაღება, როგორ გავაღო, რა ხდება შიგნით? კი, მაგრამ რატომ იმოქმედა ამ ხელოძალამ ჩემზე? იქნებ პაროლი უნდა. მოდი ამას დავაჭერ. <gasps> გავარტყი. ვინ არის? გამარჯობა, ძალიან უცნაური ხართ. ბატონო, ეს კი ნუ გაინტერესებთ მე ვინ ვარ. ეს რა ადგილია საერთოდ? ან თქვენ ვინ ხართ? რა არის ეს? ცხოველები რატომ ყავთ გამომწყვრეული? ლაბორატორიაა? აა, ლაბორატორია? თქვენ რა აქ ცდებს ატარებთ? კარგით და იცით რა, რაღაცა განსხვავებული გადამხვდა თავს, მინდა მოგიყვეთ და მომყევ დაგათვალიერებ. რა გადამხვდა? აა, მოდი დამათვალიერებინეთ და მერე მოგიყვებით რა გადამხვდა, ხო? ხო, დამათვალიერებინეთ. ესეც პირველი სართული, ხო? მოდი წავიდეთ და პირველი აქედან დავათვალიეროთ. წავიდეთ, რა? აქ არა? ბატონო, რა არის იქ? რატომ არ მიშვებთ? რა ხდება იქ? აქ არაფერი საინტერესო არ არის, იქ მაინტერესებს რა ხდება. ანუ არ მიშვებ? არა, მაინტერესებს მაინც. აა, კარგით ბატონო, კარგით ბატონო, კარგით. კარგით, აღარ დამაინტერესებს აწე. კარგით. ეხლა დრო უნდა ვიხელთო და უნდა შევიბარო შიგნით. როგორმე რამე გეგმა მჭირდება. ძალიან მაინტერესებს რა ხდება შიგნით და თუ არ ნახე, ვინმე დავიძინებ ღამე. ბატონო, თქვენ რა აქ მუშაობთ? ეს რა არის? აა, უი, ბოდიში ამომივარდა. ბოდიშ გიხდით, ბოდიშ გიხდით. რა უცნაური ნივთები აქვს ამ კაცს? არა, როგორმე უნდა შევიბარო მეორე სართულზე. მაინტერესებს რა არის, რაღაცას მალავს. ხო, თქვენ მაგ დაალაგეთ, დაალაგეთ და წავიდ, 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 სწრაფად, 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 სწრაფად. უნდა ავიდე, უნდა ავიდე, სწრაფად, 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 რა არის მეორე სართულზე? სწრაფად, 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 სწრაფად. ვიღაცის წარწერებს ვხედავ, ვინები არიან ესენი? ეს რა ადგილია? სისხლი! სისხლი! ადამიანის გული, კანი, სისხლი და ზომბი? ანუ რა, ზომბის კანი და ადამიანის კანი, ანუ რა შორის? სად ხარ? ვაიმე რამ ხელზე ყვირის? აა, ეს რა არის? ეს რა არის? რაღაცა იმალება ამ კარის უკან. ეს რა არის? ეს რა არის? ბატონო, რატომ არ მომიცით რომ გამეგო იმ კარის უკან რა არის? ჰეი, შენ როგორ ბედავ? ეს ყველაფერი შენ გააკეთე, ხო? რა იყო, რა გეგონა? არაფერი არ მეგონა, მაგრამ რატომ გამომამწვრივეთ აქ? მე უბრალოდ მინდოდა გამეგო რა ხდებოდა თქვენს მეორე სართულზე. ვიცი, რაღაცას მალავთ. აბა რა შეგენათ ადამიანის კანი, გული? ან ზომბის ხორცი რა შუაშია? ჩემო ახალო რობოტო. <gasps> რობოტად გინდა გადამაქციო? არა, არ მოგცემ ამის უფლებას. არანაირად. რა რობოტი? ადამიანი, შენ ხო არ უბერავ? რა რობოტი? დიდსათვალებიანო ბებერო. არა, აქედან როგორმე უნდა გავიდე. არანაირად აქ მალე მოვალ. მოიცა რა შენ ტოვებ? მაინც არ წახვიდე. ახ, კარგი ხო. როგორ გავაღო რა? ყველაზე მაღალი დონის დაცვის კარები უყენია და კიდე რაღაცა სად ვარ გამომწყვრეული საერთოდ? რა ვიცი რა არის ეს? ეი, მოხვედი? აი რა გინდა ჩემგან? მე არანაირი რობოტი არ გამოვა, ნახე რა სუსტი ვარ. ჩემგან რობოტი არ დადგება. ჩუმად? რა გინდა ჩემგან? არანაირი რობოტი არ გამოდგება. ძალიან უძლური ადამიანი ვარ. გთხოვ თავი დამანები. გთხოვ. აუ, აქედან გამომიშვი რა, ძალიან გთხოვ. ესეც იქნა შეგისრულებ, ოღონდ რობოტი არა რა, რობოტად არ მინდა ვიქცე. გთხოვ გამომიყვანე აქედან. ახლა შოუ იწყება. შენ რა შოუზე მელაპარაკებ, შეტიტლიკანა. რა რას ვარდი აქ? კარგი ხო, კარგი. აუ, რა გინდა ჩემგან მომყევი? აუ რა, აი რა ყველას ჩემგან უნდა რაღაც, აუ არა რა. აუ, კაი მოყვები, მაცალე. წადი და მოყვები. აი სად რატომ მოედი საერთოდ რა მინდოდა რომ შემოვედი? გულჯერები ჩემთვის ვცხოვრობ. მოიცა სად გამოტელეპორტირდი? რა არის ეს? რა ადგილია? ადამიანო, შენ არ გესმის? აქედან გასვლა მინდა. ეს ვინაა ეს ტელევიზორი? ანუ თქვენ აქ რობოტებს ქმნით ამ უძლური ადამიანებისაგან? რა შოუ დაიწყეთ? რა შოუ და არა, თქვენ ხო როდისმე ადამიანები იყავით? გთხოვთ ადამიანი ადამიანს როგორც ილაპარაკება ისე. ვაიმე ეს ვინ არის? ვაიმე. არა, აქედან You die. ეს იყო მეგობრებო პირველი სერიის დასასრული. თუ გაინტერესებთ ბოლოს და ბოლოს გადაიქცევა თუ არა ეს ადამიანი რობოტად, დაელოდეთ მეორე სერიას აუცილებლად. მე კი მალე შემოგთავაზებთ. ნახვამდის!